ჩვენ მიჩვეულები ვართ, რომ წარსულის ადამიანები ჩვენი პრიმიტიული ვერსიები იყვნენ. მაგრამ რა მოხდება, თუ ტექნოლოგიების პროგრესი მხოლოდ ადამიანის დეგრადაციის ფარდაა? შეხედეთ დიდ პირამიდებს. კარდინალურ წერტილებზე ორიენტაციის შეცდომა გრადუსის მეასედი. მათემატიკური სიზუსტე, რომელსაც დღეს მხოლოდ ლაზერებისა და თანამგზავრების დახმარებით ვაღწევთ. მაგრამ მათ კომპიუტერები არ ჰქონდათ. მათ ინტელექტი ჰქონდათ სუფთა სახით. ბიოლოგიურად ადამიანის ტვინი ბოლო 5000 წლის განმავლობაში უფრო დიდი არ გამხდარა. პირიქით, ნეირობიოლოგები აღნიშნავენ, ჯოხების სიუხვის გამო ნავიგატორები, საძიებო სისტემები, მონაცემთა ბაზები, ჩვენი სამუშაო მეხსიერება და კოგნიტური რესურსი სწრაფად იკლებს. ძველები საუკუნეებისთვის აშენებდნენ, რადგან მარადისობის კატეგორიებით ფიქრობდნენ. ჩვენ ერთჯერად ნივთებს ვაშენებთ და ერთჯერად მნიშვნელობებს ვქმნით. ჩვენ უფრო სწრაფები გავხდით მონაცემთა დამუშავებაში, მაგრამ უფრო ღრმები ვართ მათ გაგებაში. თეოლოგიაში არის ცნება გონების სიწმინდე. ძველი ადამიანი ხედავდა სამყაროს, როგორც ერთიან ცოცხალ ორგანიზმს, შემოქმედის მიერ შექმნილს. ის ხედავდა ნივთების არსს. ჩვენ კი სამყარო ატომებად დავქსოვეთ, შევისწავლეთ ყველა დეტალი, მაგრამ დავკარგეთ მთელი სურათის მნიშვნელობა. პროგრესი, ეს არის ინსტრუმენტების დაგროვება ვიდრე ოსტატის ზრდა. სმარტფონი ხელში არ გხდის უფრო ჭკვიანს პლატონზე ან ტაძრების მშენებელზე. ის მხოლოდ შენ სიზარმაცეს უფრო კომფორტულს ხდის. უფრო ჭკვიანები გავხდით? ან უბრალოდ ვისწავლეთ უკეთ გამოვიყენოთ სხვისი აზრები, საბოლოოდ მივიწყეთ საკუთარის წარმოება.